რა ჩავიცვე ეხა მე ქორწილში, ა? მოდი ჩავიცმევ სიმბოლურად. იცი? აი შენ რო შავი კაბა მაჩუქე, იმ შავ კაბას ჩავიცმევ დაკარგული სიყვარულის აღსანიშნავად. და გულზე გავიკეთებ წითელ ვარდს, გულს ხო ყველაზე მეტად ეტკინა, არა? და ეტკინა, ეტკინა. და ხელებზე კიდე ჩავიცვამ თეთრ ხელთათმანებს იმის აღსანიშნავად, რომ ყველაფრის მიუხედავად ცხოვრება გრძელდება. ჰა? და შენ რას ჩაიცმევ ეკა? ჯერ არ ვიცი. მოდი მე აგარჩევინებ სიმბოლურს. არა, არ არის საჭირო. მარიკა გამყვება, არა მარიკა? ბარა. კაბა ალბათ უნდა იქირაო, ხო? ხო, სანდრო, როგორც ყოველთვის. ეკა. ეკა, ისე თავის დროზე ერთი კაბა რომ გეყიდა, მე მგონი უფრო იაფი დაგიჯდებოდა, არა? იცი, გუშინ მე და სოლომონი რაღაცებზე ვლაპარაკობდით და საკმაოდ დიდი ქორწილი გამოგვდის. მე დიდი გამოვა, აბა რა მარტო შენი წინაქმრები და იმის წინაცოლები რო.